ფლაიში იყო მე მგონი ლაივი და აუ პლასტმასას ეძახდნენ რაღაცას და აუ პლასტმასა დაგვრჩაო სადღაც შორს, 2 საათი უნდოდა ამ პლასტმასას მოტანას და ვერაფრით ვერ ვიწყებდით soundchecks. და აღმოჩნდა რომ ეს პლასტმასა არის აი ყველაზე იაფი და ბიუჯეტური, მაგრამ გავრცელებული კომპრესორი Alesis-ის და მოკლედ წავიდნენ, 2 საათი ველოდეთ, მოიტანა ეს კომპრესორი, შეაერთა, ყველა ბედნიერი იყო, საუნდჩეკიც გავაკეთეთ და საუნდჩეკის დროს მივედი მე ამასთან და აღმოვაჩინე, რომ ეფექტებს, ან ესეთ პროცესორებს, კომპრესორს და რაღაცეებს აქვს ეგეთი ღილაკი, bypass ქვია. Bypass ნიშნავს, რომ ეს ეფექტი გამორთულია. ანუ უბრალოდ არაფერს არ აკეთებს, ატარებს. ატარებს რა ხმას, რაც არის. Bypass-ი ქონდა მიჭერილი და ჩატეხილი. ტყუილად. და წლებია ესე დაგვქონდა. ანუ ვაფშე არ ფუნქციონალ. ტყუილად. მაგრამ პლაცებოს ეფექტი ხომ მუშაობდა? მერე ეს პლაცებომ რო გაიგო, ხო? მაგ დაიბადა პლაცებო ვაფშე? მაგ კომპრესორმა დაბადა?